აჭარის უმაღლესი საარჩევნო კომისიის ინფორმაციით 12 საათისთვის აჭარაში საარჩევნო უბნებზე 59547 ამომრჩეველი მივიდა. პარმენ ჯალღონიას განმარტებით ეს ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 19.3%-ია. უმაღლეს საარჩევნო კომისიაში ამბობენ, რომ დღეს აქტივობა საკმაოდ მაღალია, თუმცა 2012 წლის არჩევნებთან შედარებით შემცირებულია. სტატისტიკური მონაცემებით 2012 წლის არჩევნებზე აჭარაში 12 საათისთვის ამომრჩეველთა აქტივობა 23.5% იყო. თავმჯდომარე უბნებზე დაფიქსირებულ დარღვევებსაც გამოეხმაურა. პარმენ ჯალღონიას განმარტებით ამ დროისათვის ძირითადად პროცედურული სახის დარღვევები ფიქსირდება. უმაღლესი საარჩევნო კომისიის 12 საათის მონაცემებით საუბნო საარჩევნო კომისიებში 23 ოლქებში კი 7 საჩივარია შესული. 12 საათისათვის საარჩევნო უბნების მიხედვით რეგისტრირებულია 59547 ამომრჩეველი, რაც მთლიანად ამორჩეულთა კორპუსის 19.3% შეადგენს. ასევე გვინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია 2012 და 2008 წელთან დაკავშირებით. კერძოდ 2012 წელს 12 საათისათვის აქტივში მონაწილეობა მიღებული ჰქონდა 71705 ამორჩეულს, კერძოდ ამორჩეულთა 23.5%. ამ დროისათვის უბნებში რეგისტრირებულია დამკვირვებლების დაახლოებით 23-მდე საჩივარი, ხოლო ოლქების მიხედვით დაახლოებით 7 საჩივარი. ძირითადად დარღვევები ეხებოდა წმისყრის პროცედურებს.